გასალმებით ყველას ახალ სეზონს გახსნილად ვაცხადებთ. ზესთან და გიბრუნდებით ახალი ვიდეოებით, ახალი რეცეპტებით უმაგრეს სეზონს კვირ. და დღეს გიმზადებთ ისეთ გემრიელ სენდვიჩს, თითებს ჩაიკნეთ, გაიკნეთ, შეიჭაპ. ჰა? რას ამზადებთ? კლაპ სენდვიჩს. კლაპ სენდვიჩი? კლაპ სენდვიჩი, რატო ქვია და გეკვეთ, როგორც ამის შემოქმედები განმარტავდნენ, ეს კლაპ სენდვიჩი როგორი დახუნძულიც არის, ისეთვე დახუნძული. მოკლედ, კლაპ სენდვიჩის თავარი ინგრედიენტებია: ქათამი, შეგიძლიათ უბრალოდ ფილეთს შეწვათ, რომელიც ცოტა ხანი დაგველოდება. ნამდვილად. ასევე გვაქვს ბეკონი, ლორი, ყველი, თქვენი სურვილით, პომიდორი, სალაც ბურთელი, ჩვენი მაიონეზი და კვერცხი. ვიწყებთი? კვერცხით არა, ბეკონის შებრაწვით. ვიწყებთ ტაფის მაგრად გახურებით, უცხიმოდ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბეკონისა და სწრიმიანია. ამ ბეკონის შენაწოლზე შევწოვოთ ორ ცალ კვერცხს. სულ აკეთებ ორ სენდვიჩს, ჩემთვის და კეთოსთვის, ოპერატორს. მე ორ კვერცხს შევწოვ გლაზუმა. დავტოსტოთ პური. აუცილებლად პურს ვტოსტავთ ბეკონის და კვერცხის შემოწოვ ტაფაზე იმ ცხიმში ძალიან ძალიან გემრიელად. ავაწყოთ. დრო ავაწყოთ. ჩვენი კლაპ სენდვიჩი იწყობა. ჩვენი მაიონეზი, ეს მაიონეზი როგორ უნდა გააკეთოთ, თუ გაინტერესებთ, მაგ მაიონეზზე დააჭირეთ 3 2 1. მაიონეზი მიდის ყველგან, ყველა ნაჭერზე. თან ვიდეობას აიხლა განახეთ კადრების მიხედვით და ყურადღებით. ჯდება 4 ჯადოსნური ჯოხი. Yes, ამის დასაჭრელად. მას მე რაც ეს ჯოხები ჩაერჭობა, უნდა გავჭრათ. აჩო აჩვენე როგორ? ხო, ესეთი დანა დაგჭირდება დიდი ალბათობით, რომ არ დაპრესოს და არ ან კარგი მჭრელი დანა. ჩვენ ფასეთჩები როგორც მოვახერხეთ დავჭერით. და ეხლა რას ვიღებთ? აი ესე ვიღებთ მეოთხე დებს და არ უნდა გამოგივარდეს კიდე რაღაცები. აი ესე დავადებთ და ერთმანეთში გავურჭობთ ამ სამკუთხე დებს. დაგჭა მორთვა, ჩვენ შევწვით კარტოფილები დაუბრწეთ. გემო. როგორც საქართველოს ეძახიან მექსიკურად. ოღონ კაც მარძის რატო ეძახიან ეგრე? ამ კარტოფილების მასამზადებლად ბევრი წვალება არ გჭირდებათ, მოხარშულ კარტოფილს დაჭრით და ღომოსში შეაგდეთ მაღალ გრადუსზე დაახლოებით 90°C. და მაგალითად სასურველი სუნელები მოვაყარეთ, ჩვენ უბრალოდ აღერღილ წიწაკას და მარილს ვაყრით ხოლმე და აი ესეთი გამოდის. აქ სრული დონხალია. აშკარად კლუბური სიტუაცია გვაქვს. ამიტომ ქვია კლაპ სენდვიჩი, მართლა უთხრობის გარეშე. ამის გარდა უამრავი სხვა გემრიელი რეცეპტი გვაქვს და subscribe. აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენ ერთი. ჩვენ კიდე? ჩვენ კიდე ახლა გავსინჯოთ. კარგად. ექჩემ. აბა, hey. 1 2 3.